გარწმებული ვარ იმაში, რომ უფრო მაღალი დონე არის. ჯერ აჰა. მარტო იმიტომ, რომ ფინანსური სხვაობა იმდენად განსხვავ, ანუ იმდენად დიდი სხვაობა არის ფინანსურად, რომ ანუ ხო. საქართველოს რაგბის ნაკრებს არა აქვს იმხელა დაფინანსება, რამხელაც ენისეის და კრასნაიარს აქვს რა. 15 მილიონი აქვს თუ არ ვცდები. 15 მილიონი დოლარი, ოღონდ დოლარზეა საუბარი, წელიწადში დაფინანსება, რაც ძალიან რაგბის კავშირს არა აქვს წელიწადში. ანუ ძალიან დიდი დაფინანსება აქვს. მაგრამ ამ 15 მილიონის მიუხედავად ისეთი, ანუ აი რაღაცა საბჭოთა სტრუქტურას გქონდა. მენტალიტეტი. ხო, აი მენტალიტეტი ხო ეგეთი. თანამედროვე რაგბის მომზადებით და იმით. მე და ლაშა მალაგურაძე ვიყავით ერთად და გიორგი ფრუიძე იყო ასევე ჩვენ გუნდში. მე ვიყავი იმად გუნდში უფრო სწორედ ამ იმაში კრასნაიარში. ფიზ მომზადების მწვრთნელი ყავდა, რომელსაც საათი არ ქონდა. ანუ აი ფიზიკებს დავრბოდით და საათი არ ქონდა რა. აი რომ მიხვდეთ რა სიტუაცია, რა მდგომარეობა არის. არა და აი საათი არის, რომელსაც უნდა ჩარჯ, წამზომიც არ ქონდა, ანუ არაფერი არ ქონდა. ეგეთი დამოკიდებულება იმის და მიხედავთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცის საშუალება აქვს რა. 15 მილიონი დოლარი ძალიან დიდი ფული არის კლუბებს წესიერ ქვეყნებში. 15 მილიონი დოლარი პრო14-ში გუნდებს ხოლმეც არა. ხო, ძალიან ბევრი ფული აქვს. მე გგონი სუპერ რაგბიში არც დაესიზმრებათ, არც ერთ გუნდს დარწმუნებული ვარო, კრუზაიდერსი რო კრუზაიდერსია, ხო, ამდენი წლის ჩემპიონი, კრუზაიდერს არ ექნება მე გგონი მაგდენი შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეხლა პრო14-თან შედარებით უფრო დაბალი ხელფასებია იქით, ხო? ხო, არა, ძალიან დიდი ფული არის რა ეს, რაც აქვს, მაგრამ ან პოზიციები თვითონ აი პოზიციებზე სისუსტეები სადაც აქვს, მიყავთ ლეგიონერები, მაგალითად ქართველები იყო აქამდე, ქართველები მიყავდა და ქართველი ნაკრების მოთამაშები და ეხა გაჭრეს სამხრეთ აფრიკის ის რა ქვია კანალი არხი გაჭრეს, ხო? და დააჭდნენ ამ სამხრეთ აფრიკის კანალს და სამხრეთ აფრიკელები თან ძალიან დაბაფულზე მოდიან, ცოტა ფულზე მოდიან და ან სუპერ რაგბი და რაგბი ვისაც აქვს ნათამაშები, ეგ მოთამაშეები მოდიან იმაზე ნაკლებფასად, ვიდრე აი ქართველი რა დროს მოვეს წაი. დიდი ათის მოთამაშე რა, ნაკრების მოთამაშეც არა. ხო, რა ფასად მოდის მაგალითად სუპერ რაგბის ყოფილი მოთამაშე, თქვა რუსულ, აი თვეში რამდენს აიღებს ხელფასს? იმიტომ რომ ისეთი აი ესე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ 4000 დოლარი მაქსიმუმი თქვი რა. აი ის რო იყო ბასონი გარემარბი სამხრეთ აფრიკის ბასონი. ანუ ეხა არის იმაში NRL-ში არის წასული, NRL-ში კი არა, NRL-ი რა შუაშია. MRL-ში, ამერიკაში. ო, ხატიაშვილი თამაშობს. მან და არის წასული ეგ ბასონი. მაგამდე თამაშობდა ENISEI-ში, ყველაზე კაი გუნდი რაც არის. აი მაქსიმუმი თქვი 5000 რა ალბათ, მაგაზემეც არ მიცემდნენ. და ეხა სამხრეთ აფრიკაში ისეთი სიტუაცია არის ეს. გამორბის ხალხი. ხო, ანუ გამორბის ხალხი და პირიქით უხარია. ხალხს მოდიან ბევრად ნაკლებფასად, ბასონი რომ მოდის, ეხა იქ ვის გაინტერესებს? თან რუსები ეგეთი ტიპები არიან რა, ბასონი არის, ანუ აი ჰაილაიტი ნახეს და ბასონი არის და სულ რა 50 წლის იყოს, ბასონი არის და წაიყვანენ რა. და არ უნდათ ვიღაც 25 წლის ქართველი, რომელიც შეიძლება უფრო მაგარი ჭამდეს ბასონს, არ უნდა, იმიტომ რომ ის ბასონი არის. მაგრამ მე რო ჩადის წუნდება რომ არა, ბასონმა კი მაგრა ითამაშა ეხა ახლა, მაგრამ ხო.